არ დაიჯერებთ, ვიდრე ინტერვიუ დაიწყება და ჩვენი შემდეგი სტუმარი მოკლედ არ არის ნამყოფი ქართული ფორბსის ოფისში. უფრო სწორად, აქამდე არ იყო ნამყოფი. რამდენიმე დღის წინ შედგა ლაშა პაპაშვილის სტუმრობა ამ ოფისში და მიზეზი სიახლეა, რომელიც BMG სააგენტოს მთავარმა რედაქტორმა თელარა გელანტიამ შეიტყო თავის ეს ურიცხვი და შეუცნობელი წყაროების დახმარებით. სულ რამდენიმე დღეში დასრულდება მოლაპარაკებები ბაზრის და ინდუსტრიის ძირითად მონაწილეებს შორის და ჩამოყალიბდება ახალი ეროვნული პროფილური ბიზნეს გაერთიანება, რომელიც რძის მწარმოებელთა ინტერესებს დაიცავს. ცხადია, როცა ლაშა პაპაშვილის კალიბრის ბიზნესმენი სტუმრობს ფორბს, მხოლოდ ამ თემით ვერ შემოვიფარგლებოდით, ხო და ტრადიციული სოფლის მეურნეობის თემების განხილვის გარდა ვისაუბრეთ სხვა, ჩემი აზრით საინტერესო თემებზე. ლაშა პაპაშვილთან საუბრის სრული ვერსია ფორბსის და BMG-ის ვებგვერდებზეა. დღეს სხვალ სააგენტოებიც დაიტაცებენ, მით უმეტეს ამას თელარა დირიჟორობს და სწორედ ის შემოვიამხანაგე ინტერვიუსთვის ლაშა პაპაშვილთან, რომელთან ერთადაც თელარა გელანტია მოასრო და ყვარელშიც კი ჩავიდა და მისი მეურნეობაც დაათვალიერა. დღეს რა ბიზნესებით არის ლაშა პაპაშვილი დაკავებული? ფორბსის პირველი კითხვა ეს იქნება. ბიზნესი მართლაც მრავალფეროვანია, მაგრამ ძირითადად სამწუხაროდ ჩავარდნილი ჰოსპიტალიტი, ტურიზმი. იცით, რომ რამოდენიმე სასტუმრო გაშვებულია, რამოდენიმეს ვაშენებთ. მშენებლობა გრძელდება? მშენებლობები აბასთუმანში, თქვათ, ერთ-ერთი მთავარი და მსხვილი პროექტი, რაც საბედნიერო ჯერ არ გაგვიჩერები და იმედია ბოლომდე მივიყვან, მიუხედავად პანდემიისა. კარკასი მშენებლობა მოურჩით, ძალიან ბუნებრივი პირობებით რთულია, იმიტომ რომ ზღვის დონიდან 1400 მეტრზე არის და მუზაცრულდება ვერისბახთან. პატარაა, მაგრამ მაინც კი, ლამაზი გამო შრომა მიდის და ძალიან კოხტა გამოდის. ჰილტონს არ ეღირსა ხო გახსნა ჯერ? ჰილტონს ვერ ეღირსებოდა, გახსნეს წინ დაიწყო სწორედ ლოკდაუნი და ვფიქრობთ, რომ დღევანდელი გადასახედიდან ესე ჩანს, რომ სექტემბერში გვინდა, რომ ხო არ იმედები. თვის წყალობით იქნება. მე მგონი. მოლოდინები როგორია ბატონო ლაშა? დაბალი გაზით, ანუ ნელ-ნელა უნდა დაუბრუნდეთ ძველ ციფრებს, ვერ იქნება ახლა ეს მოლოდინი ნამდვილად არ არის ზედმეტად ოპტიმისტური, არც პესიმისტური არ არის, ეს მინდა გითხრათ. ვფიქრობთ, რომ მაინც ჩვენი მეზობელი ქვეყნები იმოგზაურებენ. ნუ ჩემთან ყოველ შემთხვევაში შემოდი ზარები და თხოვნები, რომ უკვე გადავერი, ჩაკეტილებიათ. რუსეთს ვიძახი. შემოგვიშვი აზერბაიჯანი, კი. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჯერ მხოლოდ საჰაერო გზით უშვებთ ტურისტებს, ჯერ და არა სახმელეთო გზით, მე ვერ გეთქვით, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ეს ჯერ ასე. საათებში გადაწყვიტა ახალმა პრემიერმა მოშვება ცოტა ჭანჭიკების ამითო. შეზღუდებს გულისხმობ და ამიტომ არავინ არ შეიძლება გამოსწორდა სიტუაცია. ჩვენ მეზობელ რუსეთში ვიცი, რომ არანაირი ლოკდაუნი არ არსებობს. იქ არაფერი, ყველაფერი გახსნელია. ნუ 2-3 თვე დაიგეთენ და ეხლა ღიაა და ეხლა ამ ხელა ქვეყანა თუ ამის უფლებას აძლევს თავს, ჩვენს ნელ-ნელა უნდა აუბოთ ფეხბურთს. ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, დაკურებით. ამის გახსენებაზე არის რაიმე რჩევები, რაც ახალი პრემიერის მიმართ გააქვთ. ახალი ძველი პრემიერის მიმართ. მასთან თქვენ ამუშევარი ხართ, როგორც ასოციაცია. საკმაოდ კარგად და კარგად მახსენდება. ღარიბაშვილთან ურთიერთობა, ხო? პოლიტიკური საკითხი, ოპერატიულად გადაწყდა. აქვს ეს თვისება, რომ სტრაფი გადაწყვეტილებები მიიღოს, ანუ მე რამოდენიმე საკითხი ჯერ კიდევ შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდში გადამიწყვიტა. ამდენ ეს 14 იყო, ალბათ 2014 წელი. ძალიან ოპერატიულად თან, ჩემ და გასაკვირად. იმიტომ რომ რასაც თხოვთ ყველა ჩინოვნიკს ჩვენ ან დიდმოხელეს დაწყებული რიგითიდან დამთავრებული უმაღლეს პოზიციამდე ჩვენ თხოვთ ოპერატიულობას რა. ზოგჯერ უარიც კარგი პასუხია. ესეთი ის ნათქვამი გვაქვს, რომ გადაგდებულია კახეთში, როგორც ამბობენ კახელები. ამიტომ კახელების კითხვა ჩემია და გახარიაზე კითხვა შენ გიცო. აი, მე მახსოვს, რომ
BMG-ს და Forbes-ის ფორმატში ფაქტობრივად ყველა ბიზნესმენის შეფასება მოვისმინეთ გახარიაზე. თქვენი არა, მაგრამ ახსოვს ხო, მაშინ რა ვერ მოხდა? რომ ძირითადად ყოველ პერიოდში რაღაც ვერ გამოგიჭირეთ. როგორ შეაფასებდით? იმიტომ რომ მასზე ყველა საუბრობს ისე რომ ბიზნესის ენა კარგად ესმოდა, მაგრამ საქმეში გამოიხატებოდა ეს თუ უფრო ეს თქო დაყვავებული საუბარი გამოსდიოდა და თანაგრძნობა. ხო, ალბათ. მართალი, კარგად ჩამოაყალიბეთ თქვენ. დაყვავებული და როგორი? მეგრული. თანაგრძნობა გამოსდიოდა და იმ მომენტში კმაყოფილი ბრუნდებოდნენ ისი კაბინეტიდან. თქვა სამწუხაროდ ჩვენ ხშირად ვიძახოთ ერთი მაგალითია, რომ მისი ბიზნეს ომბუდსმენობის დროს ერთად დავდიოდით კვირიკაშვილთან და კომსეშვილთან, იცოდა ეს საქმე რძის დღეგი და სუბსიდირება რძის პროცესების და მთელი ეს პერიოდი ვერ მივახცეთ. მე ხო მეუბნებოდი, რომ ხო გახსოვს გიორგი არა, ერთად დავდიოდით, ვიცი ეს პრობლემა ყველაფერი და კი ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ ისე გადადგა, რომ ვერ მოასწარით ამ საქმის გაკეთება. ისე რძის დღეგეზე აქტიურობდა, მე მახსოვს გახარიას წინა პრემიერი მამუკა ბახტაძე და მაგის დროს საკანონმდებლო ცვლილებების ყოველ შემთხვევაში ინიციატივის დონეზე გაჟღერდა, მაგრამ ფინანსის სამინისტროს მაშინ კანონპროექტი დაუწუნა ოთარდანელიამ. ბახტაძემ დაიბარა? პირველად ჩააგდო ბახტაძეს თავის გაკეთებულ საქმეებში ეწერა ვებგვერდზე, როგორც მახსოვს, რომ მის პერიოდში მოიხსნა დღეგეა. იმდენად უკვე დამთავრებული ეგონა საქმე, რომ ლამი შესრულებული ეგონა, რომ მაგრამ არ შეფიქრა. დღეგე ვერაფერს ვერ წყიტავს, იქ ბევრი კითხვა არა, ეხლა უკვე უფრო კარგად რომ მოუაროთ ამ საქმეს, ალბათ ჯობია სუბსიდირებაზე ვისაუბროთ ამ პროდუქტის, რომ თავიდან ავიცილოთ ყველა გაუგებრობა და სუბსიდირება იქნება პირდაპირ გლეხის. დღეგე ეხმარებოდა უფრო გადამამუშავებელს რა, ინდუსტრიას. ხო, არა პირდაპირ მოვიდოდა გლეხამდე, ფერმერამდე უბრალოდ, ფერმერი. გლეხობა პრობლემაა ჩვენთვის და ამაზე ალბათ უფრო რა კუთხით უფრო კონკრეტულად თუ გაქვთნა ფიქრი, აი გლეხს, გლეხსა და ფერმერს შორის აქ დიდი განსხვავება. სოფლიო აღარა, ნუ street milk რასაც ეძახიან, ნუ ქუჩის ძრძე არის 21 საუკუნეში აღარ არის უკვე ცივილიზებული სამყაროსთვის მისაღები. თითზე ჩამოსათვლელი ქვეყანა დარჩება, ალბათ დარჩა სოფლიოში, სადაც ყველა ქუჩაში, უბანში თუ გარეუბანში ძროხები გადაადგილდებიან და ყველა ზღობესთან მიმდგარი არიან და ხან ყურძნის ფურცლებით იკვებებიან და ხან პალმის, არ ვიცი, მე სპორტმენს როხებს ვეძახი. სპორტმენები ისეთებს იმდენ კილომეტრს გადიან, რაღა უნდა მოიწოდონ მერე და ამიტომ არ არის ამის პრეცედენტი და პრაქტიკა ნორმალურ განვითარებულ ქვეყანაში. სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ჯერ ძალიან დაბალ დონეზე არის ინდუსტრია. მე იცი რა გთავაზობ? რძეზე და იმ თემებზე სიუჟეტი ნახავთ? არა, უნდა ეწვიო და ნახავთ ამას ყველაფერს ადგილზე შენ და ჩვენ სხვა თემები გავაგრძელოთ პარალელურ რეჟიმში. ეს ყვარლის ბაგა 2013 წელს 122 მსხვილფეხა საქონლი დაწყებული ფერმერული მეურნეობა დღეს ჰოლშტაინის ჯიშის 2200 როხას ითვლის. ყოველდღიურად ფერმაში იწარმოება 35000 ლიტრი რძე და ამ დრომდე ყვარლის ბაგაში განხორციელებულია 20 მილიონი დოლარის ინვესტიცია. ჩვენი მასპინძელი ყვარლის ბაგას მფლობელი ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილია. გიყვება რომ უკვე წლებია კვირის ორ დღეს ყვარლში ატარებს. ფერმაში საქმე ბევრია, თუმცა ამბობს რომ მთავარი გუნდის შეკრა, რომელიც გამოუვიდა კიდეც და 100-მდე ადგილობრივსაც ასაქმებს. ებრაული მოდელის ფერმა 21 ჰექტარზე აშენებული. სად ბანკირი ლაშა პაპაშვილი და სად ფერმა ხშირად სმენია საკუთარ თავზე. ამიტომ ყვარლის ბაგას ისტორიის მოყოლაც აქედან დაიწყო. დავალება მივიღე, ესე ვთქვათ. ეს იყო უწმენდესის დავალება. რომ უნდა გააკეთო, მითხრა. კურთხევაც იყო, დავალებაც იყო, თხოვნაც იყო და პირველი საცხოვრისები, ძროხები ავაშენეთ ევროპული ტიპის. ამ მერე როცა საწვავი აპარატურის შეძენაზე მიდგა საკითხი, აღმოჩნდი ისრაელში და აღმოაჩინე, რომ ერთ-ერთი ფლაგმანები არიან ამ ძის ფერმერულ ინდუსტრიაში მსოფლიოში. ამდენად უცბად გადავერთე და როცა უკვე მენეჯმენტი ჩამოვიდა ესენი, ვინც დავიქირავე ჩვენ ისრაელიდან თქვეს, რომ ევროპული არ გამოა. ამ კლიმატში, ამ ბუნებრივ პირობებში უმჯობესია გვირჩიეს ეს. Ну, ქართველი მეცნიერები წინააღმდეგი იყვნენ, სოფლის მეურნეობის დარგის სპეციალისტები არა დაიხოცებიან, სიცივეს ვერ გაუძლებენ, მაგრამ სასაცილოდ არ ყოფნიდათ ეს რა. ფირიქით
კულინგია. პატრიარქის კურთხევამდე ებრაულმა მოდელმა გამართლა ესე გამართლა. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის პატრიარქის კურთხევა უცნობელია. კურთხევას განვითარების სწორი ბიზნეს გეგმაც დაემატავდა. დღეისათვის ყვარლის ბაგა საკუთრებაშია სულ 450 ჰექტარი მიწის ნაკვეთი, სადაც ძირითადად საქონლის გამოსაკვება და აუცილებელი საკვები იწარმოება. ფერმის ტერიტორიაზევეა წისქვილები და ბუნკერები სილოსისთვის. წარმოების პროდუქტიულობა, რომ საქონლის ჯანმრთელობასა და კომფორტზე გადის, ამას ებრაული მოდელის ფერმაში სწრაფად შეამჩნევთ. აქ ნახავთ ვენტილაციის სისტემას, რომ პირუტყვი გრილად იყოს. აქვეა პედიკურის დანადგარიც, რადგან ჩლიქის ცუდმომდგომარეობამ შეიძლება გავლენა მოახდინოს რძის მოსავლიანობაზე და ცხოველის რეპროდუქციის უნარზე. ფერმის გულიკი, როგორც ლაშა პაპაშვილი ამბობს, სრულიად ავტომატიზებული საწოლი დარბაზია. პროგრამულად კონტროლდება ესე მთლიანად, ანუ ცენტრი არის ოფისში, სერვერი, საიდანაც მთელი ფერმა, მათ შორის განსაკუთრებით წვლა კონტროლდება ავტომატურად და ავტომატიზებულია ყველაფერი. ავტომატურ რეჟიმში ისეთი თანამედროვე ტექნოლოგია, რომ ზომავს რაოდენობას თითოეულ ძროხაზე, ცხიმს, ცილის შემადგენლობას ავტომატურად ზომავს თითოეული ეს აპარატი. ყვარლის ბაგა უკვე 8 წლისაა და აქედან პირველი 6 წელი ფერმას ებრაელი მენეჯერი მართავდა, რომელმაც ჩამოიტანა ტექნოლოგიები, გააზიარა ცოდნად და ახლა ისრაელიდან ონლაინ კონსულტაციებით შემოიფარგლება. ლაშა პაპაშვილის აზრით, ინდუსტრიული რძის წარმოების განვითარების მთავარი შემაფერხებელი ფაქტორები სწორედ ცოდნის დეფიციტი, ფინანსების და ხელმისაწვდომობის პრობლემა, ფრაგმენტირებული მიწები და სახელმწიფოს მხრიდან არასათანადო ყურადღებაა. შეგვიძლია მოვიზიდოთ უამრავი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია. იმიტომ რომ ეს იციან, რომ კარგი სფეროა, მომგებიანიც არის თუ სახელმწიფო მხარდაჭერაა. ძირითადი ჩვენი მოხმარებელი არის სამივე უმსხვილესი გადამამუშავებელი ამ ქვეყნის. ეს არის სანტე, ეს არის სოფლის ნობათი და აგროჰაბი. აგროჰაბი ყველა ქართველის ოჯახშია უკვე. ყველა მიცის ეს და სამივე ეს უმსხვილი გადამამუშავებელი ჩვენი ის არის კლიენტი. ოფიციალური სტატისტიკა აჩვენებს, რომ რძის წარმოება საქართველოში 2014 წლიდან მცირდება. 2018-დან კი ისევ ზრდას იწყებს და შარშან 572 მილიონ ლიტრს გადააჭარბა. თუმცა ინტენსიურ ფერმებზე, ანუ ისეთზე, როგორც მაგალითად ყვარლის ბაგაა, ჯამურად წარმოებული რძის დაახლოებით მეხუთედი მოდის. რძის ადგილობრივი წარმოება, რომ ქვეყნის სასურსათო მოხმარებას არაკმაყოფილებს, ამას კარგად აჩვენებს საქსატის სასურსათო ბალანსებიც. მაშინ, როდესაც 2019 წელს ადგილობრივი წარმოება 562 მილიონი ლიტრი იყო, რძის პროდუქტების მოხმარებამ 678000 ტონას მიაღწია. მოთხოვნა წლიდან წლამდე მზარდია. ამიტომ ადგილობრივ წარმოებასა და მოთხოვნას შორის არსებულ დისბალანს რძის ინდუსტრიაში, ისევე როგორც სხვა დარგებში, იმპორტი აბალანსებს. შესაბამისად მზარდია როგორც რძის, ისე რძის ხმნულის იმპორტისთვის ქვეყნიდან გასული მილიონები. სწორედ მერძევეობაში არსებულმა გამოწვევებმა გადააწყვეტინა ლაშა პაპაშვილს და ფუძნდება ზარგობრივი ასოციაცია, რომელიც ქვეყანაში არსებულ თითზე ჩამოსათვლელ ინდუსტრიულ ფერმებს გაერთიანებს. უკვე სახელიც მოიფიქრა მერძევეთა ეროვნული გაერთიანება. და თუ ბოლო წლებში რძის პროდუქტების დღეგისგან გათავისუფლებას ითხოვდა, მაგრამ ვერ მიიღო, ახლა უკვე ინდუსტრიის სახელით სხვა მოთხოვნები ექნება. ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ ახალ პრემიერთან, რომ სუბსიდირება მოხდეს დარგის, ანუ ლიტრზეზე რაღაცა დანამატი მიიღოს ფერმერმა, რომ რაც შეიძლება ჩქარა განვითარდეს და მოვიზიდოთ ინვესტიციები. თუნდაც განწყობა თავდაპირველად, რომ დარგი აინტერესებს სახელმწიფოს და აუცილებლად უნდა აინტერესებდეს. 10 თეთრიც რო იყოს, ფიქრობ 20 თეთრზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ამ დოლარის კურსი და ლარის დღევანდელი მდგომარეობით 20 თეთრი არის მინიმუმი, რომელიც რაღაცას იტყვის დარგში, რაღაცას გარღვევა იქნება. 10 წლეულების განმავლობაში პირდაპირ სუბსიდირება ქონდა ევროპას. პირდაპირ, როგორც ახალ ამბობ, რუსეთი ამატებს 50% იხდის აზერბაიჯანი, ჩვენი მეზობელი ქვეყანა, საქონელზე და ტექნიკაზე. 50% სუბსიდირება გრანტია რა, 100% საჩუქარია მათთვის. ხარდაჭერის იმედი გაქვს? რა თქმა უნდა, სხვა გზა არ არის. გზა სულ არისო. ასე ამბობენ, დანარჩენს დრო გამოაჩენს. მერძევეთა ეროვნული გაერთიანება ოფიციალურად უახლოეს დღეებში დარეგისტრირდება და ინდუსტრიული რძის წამყვანი მწარმოებლების საკითხს უკვე პრემიერის კარზე დააყენებენ. წერდილი. ესე იგი, ლაშა პაპაშვილი სპორტსმენი ძროხები, თემურ ჭონია ძროხები გაზეთს კითხულობენ ქობულეთის ქუჩაში. თავარი ფიგურები არიან საქართველოში. აქვე მე როგორც ვიცი და თქვენ აპირებთ, რომ განსაკუთრებით რძის ინდუსტრიას პერიოდულად ხშირად საუბრობთ, მაგრამ განსაკუთრებული ყურადღება დაუთმობთ და აპირებთ დააფუძნოთ მერძევეთა ეროვნული გაერთიანება.
მსგავსი დარგობრივი ასოციაციები რამდენიმე არის დღეს საქართველოში. რატომ გადაწყვიტეთ, რომ რაღაც ახალი არის საჭირო, რა მიზნები ექნება და რით იქნება ის განსხვავებული არსებულებისგან? ეხო მარ გიბიძგათ მათ შორის იგივე პანდემიამ ამ თემის გააქტიურებისგან, იმიტომ რომ არა, პანდემიამ არა, ჩვენ თანამშრომლობთ. სასათის უსაფრთხოების თემები, როდესაც ქვეყნები ჩაიკეტა, განსაკუთრებით აქტუალური გახდა. არა, ამ პანდემიასთან კავშირში არ არის. ესეთი ასოციაცია არსებობს ახლა, ანუ შეიძლება მრავალს იმითო ახსენებთ, რომ ფერმერთა ასოციაცია იქნება ნინო ზამბახიძე, ეს ზოგადად ქოლგა ორგანიზაცია არის ფერმერები მთლიანად დარგობრივი და კონკრეტული ნიშური, ეს არის მერძევეთა, რასაც ვაფუძნებ, არის სამწუხაროდ მათთანაც საუბრობ, ჩვენ ალბათ შემოგვიერდებიან, უფრო დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ შემოგვიერდებიან, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ არ არის თავის სიმაღლეზე დღეს ინდუსტრია. აი ეს ასოციაცია ვერ შედგა, ასე ვთქვათ, ჩვენ ვერ გავწევრიანდით ამ თუ იმ მიზეზების გამო, ვერ გავწევრიანდით, ისევ ხას უსვამ, რომ ისეთი ტარიფი არის გაწევრიანების, რომ მიუღებელია მსხვილი ფერმერებისთვის, ჩვენს და რამოდენიმე მსხვილი ფერმერი ეხლა ვინც ვაფუძნებს სწორედ ამ ახალ ეროვნულ გაერთიანებას და ფიქრობ, რომ საერთაშორისო გამოცდილებით, მე არ მიყვარს რაღაც აღმოჩენების და ახალი ველოსიპედის გამოგონება, განსაკუთრებით სადაც უკვე დიდი ხანია ამ საქმეს, ეს საქმე კეთდება და აკეთებს სხვა მრავალი ქვეყანა. რა თქმა მიუბაძოთ, საუკეთესო მაგალითებს ავიღებ, როგორც ჩემი ფერმა მე გავაკეთე, დავიწყე ევროპული ვარიანტით და მე როგორც მირჩიეს წამყვანმა სპეციალისტებმა, რახან მაინც სამხრეთი ვარ ჩვენ, სამხრეთული ქვეყანა არის, რომ ღია ტიპის არ იყოს საჭირო ევროპული და დახურული ტიპის ფერმები და მეც გავაკეთე ებრაულ, ნუ მიდლისტ ვარიანტ. ასოციაციას თუ გაერთიანებას რომ დაუბრუნდეთ, მერძევეთა ეროვნული გაერთიანება, მთავარი ამოცანები და მიზნები მაინც არის, რა იქნება? ისეთ რა არის მთელი ცივილიზებული კაცობრიობა, ესე ვთქვათ, ანუ ქვეყნები უდიდეს ყურადღებას აქცევენ რა ძის პროდუქტებს და ხორცს, განსაკუთრებით ძის პროდუქტებს. მოგახსენებათ, რომ აი ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტი არის ყოველდღიურად მაგიდაზე ყველა ოჯახისთვის და განსაკუთრებით თაობებისთვის, განსაკუთრებით დედებისთვის მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. ეხლა ამ პანდემიის პერიოდში უმნიშვნელოვანესი მაჩვენებელი ეს D ვიტამინის, რომელიც სამწუხაროდ ასე მზიან ქვეყანაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი აქ მზეც არის, იცით თქვენ, D ვიტამინის მოდის ძის ნაწარმიდან და არ არის ჩვენი მეზობელი არც ერთი ქვეყანა, სადაც რეგულირებული არ არის ეს ბაზარი, ანუ აბსოლუტური რეგულაციის ქვეშ არის. შვედებმა გვითხრეს, სკანდინავიის ქვეყანა ფლაგმანია ზოგადად ამ თემაში რა, იქ საერთოდ უმაღლეს დონეზე არის აყვანილი და თუ გინდათ კარგი გენოფონდი, ძის პროდუქტების მოხმარების კულტურა. აი ეს არის ჩვენი მომავალი თაობისთვის უმნიშვნელოვანესი კულტურა, ძის მოხმარების კულტურა. ანუ თუ სწორად გავაკეთე, ერთ-ერთი თემა, რის გამოც ახალი ბიზნეს გაერთიანება, ინდუსტრიული გაერთიანება იქნება, არის თამაშის წესების გარდა რეგულაციების დამკვიდრება ბაზარზე? რეგულაციები რაც არსებობს, ამის ევროპისკენ წაყვანა. ევროპისკენ წაყვანა და ზოგჯერ გადაჭარბებული ევროპაზე მეც აკეთებენ და შედეგი არ არის. თქვათ, სამწუხარო ფაქტია, მაგრამ შეიძლება ვთქვათ, რომ აი იგივე სკანდინავიური სტანდარტით, ან ევროპული სტანდარტით პასტერიზებული რძე არც ერთი ლიტრი დღეს დახზე არ არის. ჩვენ შეიძლება ვხედავთ, რომ უამრავია ეს, მაგრამ არც ერთი ლიტრი არ არსებობს. შემიძლია ზუსტად თქვა, იმიტომ გადამოწმებული ინფორმაციას ვამბობ. მოკლევადიანი shelf life დახზე მალფუჭებადია ეს ძალიან, თქვათ 4-5 დღე თუ აქვს ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში fresh ძეს, სკანდინავიაში 3 დღე აქვს, იმიტომ რომ უფრო ფრთხილდებიან კიდევ ამას, ჩვენთან ასეც ვერ ნახავ, ჯერჯერობით არ აქვს სამწუხაროდ. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში წარმოებული რძის მხოლოდ მეხუთედი მოდის, როგორც ვიცი, ინტენსიურ ფერმერულ მეურნეობებზე, დანარჩენი ძირითადად არის ექსტენსიური ფერმები სოფელში, აი ეს სპორტმენი ძროხებისგან მიღებული. აი ამ რეგულაციების დანერგვა, როგორ ფიქრობთ, რამდენად მარტივი იქნება და ამიტომ ხომ არ ითრევს ფეხს მთავრობა, როდესაც? არა, ძალიან რთული იქნება. მეორე მხრივ, ახლა ჩვენ FDI
სამწუხაროდ ზოგიერთი მთავრობის წევრი ისეთებიც კი აღმოჩნდნენ, რომლებიც ეწინააღმდეგებენ არ არის საჭირო ქვეყნისთვის FDI, როცა ამერიკის კონკრეტულ ნებისმიერ შტატს თავისი FDI-ის მოსაზე პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოსაზე პოლიტიკები აქვს შემუშავებული თითეულ სალსაკე როგორ შეზლონეს ამერიკას. ტრილიონებზეა საუბარი მათი ეკონომიკა და ჩვენ როგორ შეიძლება არ ვჭირდებოდეს ეს ერთ-ერთი მსხვილი მიმართულება, სადაც ამ ქვეყანას აქვს პოტენციალი და შეუძლია მოიზიდოს უცხოური პირდაპირ ინვესტიციები, მე პირადად შემიძლია მოვიზიდო სხვადასხვა ქვეყნებიდან პარტნიორები, არის ეს ინდუსტრია, იმიტომ რომ მე ხუთი სოფლის მეურნეობა თუ რძის ინდუსტრია. ზედა ხორცი. ესა GDP-ს სოფელში თვად უხეშად რო წარმოედგინოთ, თქვათ GDP up to 15%-ამდე არის დღეს სოფელი, მისი ნახევარი არის ზედახორცი. 6-7% შეადგენს ზედახორცი ჩვენ შიდა პროდუქტში. მაგ ინდუსტრიული მიმოხი ასოციაციიდან მაინც მოდი ხო თუ მეგა ბიზნეს ასოციაციამდე და ის თემები, რომელიც ამას უკავშირდება. ბოლო ინტერვიუში, რაც BMG-სთვის იყო მიცემული, როცა ბიძინა ივანიშვილის სასულას აფასებით, ეხლა აი მოდი ციტირებას გავაკეთებ მაშინ თელარ შენს დამეხმარე, იმიტომ რომ ესეთი რაღაცები შენ ზეპირად გახსოვს საერთოდ, რომ იყო საუბარი, რომ გასვლა იყო ახალგაზრდების გასვლა იყო პოზიტიური, ეხლა ყველაფერი ახალგაზრდების ხელშია და მათ უკვე უნდა მიიღონ გადაწყვეტილებები. თვე ნახევარი არა, ორი თვე შესრულდა. რაიმე ეს თქმა შეგვიძლია უკვე ახალგაზრდებთან დაკავშირებით იმ ფონზე, რომ კიდევ ერთი გადადგომა მივიღეთ, ხო, გიორგი გახარიას სახით, რომელიც ფლათ იოლი თემა არ იყო მართველი პარტიისთვის. არა, ჩვენ ერთ-ერთ პატივცემულ ადამიანს ვხვდებოდი ახლა დღესაც და ის ახსენებდა, რომ არ დამთავრდა ჩვენი თაობისთვის კარავი და გამოსვლა და გავიხსენეთ 9 აპრილი და გავიდა 30 წელზე მეტი, ამიტომ როგორ მომდა დავამთავროთ, ყველამ ერთად დავამთავროთ ეს და საქმე ვაკეთეთ. საქმის კეთება კიდევ ერთმანეთის სკამის ყალიდან ფანდით და ფეხის დადებით არ გამოდის და რა ვიცი. რაღაცა ამოსუნთქვა ჭირდება ბიზნესს. აუცილებლად ჭირდება, რომ ამოისუნთქოს და რაღაცა გადამწყვეტი ნაბიჯები გადადგეს. ეხლა განსაკუთრებით რომ ხო და ეს არაორდინალური ნაბიჯები რა არის? ხოთან მეორე მოსული პრემიერი დაგვპირდა, რომ დროა გადავდგათ არაორდინალური ნაბიჯები. აი რა იქნებოდა ლაშა? ჩვენ რა ვიცი, ევროკავშირის პრეზიდენტი, ნუ უახლოეს დროში გეგმოთ შეხვედრას პრემიერთან. თვითონ როგორც გადაწყდა, შეიძლება ასოციაციის მეთაყურეთა საბჭო იქნება ეს თუ გაფართოვებული შეხვედრა, ჯერ არის ფორმატი და გადაწყვეტილი, მაგრამ ჩვენ ჩვენი სატკივარი უნდა უთხრა და რაც შეიძლება ჩქარა დავიწყოთ ამ პრობლემების მოგვარება. ფართოდ რო ვისაუბროთ, აი პრემიერს რას ურჩევდით? აი დარგობრივად უნდა მოусმინოს, აი ისე მე ვფიქრობ, რომ ეს დასავიღეთ, ხო მაგასულს მილიარდ ნახევარი ვერ გუშველის ჩვენ. რაც კი იქნება შემოსული ამ ქვეყანაში დონორები თუ რამეს დაგვეხმარებიან, კიდევ მიმართული უნდა იყოს დარგების მიხედვით და გზელვადიან პოლიტიკებზე უკვე თავი მოგაბეზრეთ. ყველას ვეუბნები, რომ დარგების მიხედვით გზელი პოლიტიკები გვინდა ჩვენ, თქვა სპორტული დარბაზები. ესეც პოლიტიკაა, ესეც healthcare as policy არა. თუმცა ზესაც ეხება, რომ ვეუბნები ამალში ხდას პოლიცი ზედა სუბსიდირებს და უფრო ჯანმრთელი გენოფონდი გვექნება. სპორტი დავასუბსიდიროთ რა. განსაკუთრებით ქალაქსაც შეუძლია ბატონ კახი თუ იზამს რა, ჩვენ მიმმართეთ კიდევაც, რომ რაღაც შეღავათები იყოს, რომ სპორტული დარბაზები ძალიან, ნუ პირველი ესენი დაიხურნენ, გახსოვთ კიდე თუ იქნა გახსნა ამისი მათი დახმარება ფიტნესებს, ხო? აუცილებელია რა, ჯანსაღი არის ამის ძალიან კარგი მაგალითები ევროპაში და უნდა აღვიოთ რა. ყოველას გამოგვჩა ეს კითხვა, არა დღეს, საერთოდ თელიან წლების განმავლობაში ლაშასთვის გვეკითხა მთავარი. თქვენ გიკავშირდებათ ამ ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინვესტორის შემოსვლა. ეს არის სოციეტე ჟენერალი. ბრენდი, რომლის ყოფნას ბაზარზე ისურვებდა ყველა. იმ გადმოსახედიდან, რომ თქვენ ამ ჯგუფთან გაკავშირებდათ პირადი ურთიერთობას, მე ეს ვიცი. საბოლოო ჯამში რატო არ დარჩა ეს ჯგუფი არაფრით ლაშა საქართველოში, რატო გავიდა, მას წინ უძღოდა HSBC-ის კლავდაბრუნება
და მხოლოდ სომხეთში დარჩენა, რეგიონალური მასშტაბით გულისხმობ და შემდგომ უკვე იყო სოსიეტე ჟენერალი. მე არ მაინტერესებს პასუხი კითხვაზე. პირდაპირ HSBC-ს სოგჯენს მოყვა. მოყვა, მაგრამ მე ვამბობ გასვლას. ჩვენ პირველი HSBC-ს ველაპარაკებოდი, მე HSBC-ს დამკონდა და საუბარი და ეს ქვეყანა არ გვაინტერესებს, გითხრეს. რესპუბლიკას ნაწილში ელაპარაკებოდი? მე ველაპარაკებდი რესპუბლიკას ნაწილში პირველი სოგჯენს, რახან უკვე იყო სომხეთში. კი. პირველი ხარ სომხეთში და ამიერკავკასია თუ გინდა აგერავა. და არ გვაინტერესებს ქვეყანა, მაგრამ როგორც კი სოგჯენთან მოახერხე გარიგება, როგორც კი კონკურენტი მოიყვანე, მოყვა ისეც. ხო გახსოვდა რა, from scratch და არაფრისგან დაიწყე, ნულიდან შექმნა ჩვენი. ეგრევე მოყვა კონკურენტი. რატომ და ესეთი ბრენდების ნიშა. ნუ ახლა თავრობასაც რაღაცა წილი აქვს ამაში, რომ გავიდნენ ქვეყნიდან, მაგრამ უფრო მეტი ყურადღება უნდა ინვესტორს, ეს აჩვენებს, რომ მეტი ყურადღება სჭირდება ინვესტორს, იმიტომ რომ ეს სისხლის ფასად მოვიყვანე ჩვენ, ეს ვიღაცას გონია რომ აი წადიდა მოვიდა. ისეთი ამოცანები დაგვისახეს, როცა შემოდიოდნენ და ისეთი რაღაცები უნდა გადაგველახა, რომ მთელი გუნდის დამსახურება იყოს 45-მა ფრანგმა, 45 ფრანგი გამოაგზავნეს, ორი თვე ამოწმებდნენ ბანკს. 45 ადამიანი, მეთქი 45 ფრანგი. რა გაჭამოდა, რა გასვა, ვიცით რომ ჰასტო ღვინოზე ისწორებ თქვენ თქვენ. აი ესეთი გამოსდით გავერა და გავიდნენ ქვეყნიდან სამწუხაროდ. აი ეს ნიშნავს რომ ვერ გაუფრთხილდი, თუმცა ცუდი პერიოდი დაემთხვა, რომ ძირითადი მიზეზი მათი გასვლა იყო კომპლაიენსი. ანუ რახან უკვე მედიუის პრობლემებს იგულს რა ქვია ამ ახლო აღმოსავლეთში. აი ამ დაჯგუფებების ბაზრების ფარეში და მათი ანგარიშების კონტროლი გახდა შეეში მათი ფული ჭირდება ამის კონტროლს. და ბოლო კითხვა, მთავარი რჩევა ლაშა პაპაშვილისგან მოქმედ პრემიერს, იმიტომ რომ ფაქტია ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისია და არავინ იცის ეს როდის დამთავრდება. რა უნდა მოასწროს ირაკლი ღარიბაშვილმა? ირაკლი ღარიბაშვილმა ფარხმალი არ უნდა დაყაროს არც ერთ შემთხვევაში. ანუ ეს რა არის, რომ ხნეობოდა ოპტიმიზმი, მინდა უსურო და ურჩიო და მეორე რომ დარგობრივად მე მას სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მოუწევს ყველა მიმართულებას და ეს არ არის მარტო ბიზნესი. ჩვენი კულტურის სფეროს უკიდურესი პრობლემები აქვს, სპორტს უყურებთ ყოველდღიურად, რომ ახლა პრობლემები აქვს. აი ამის შეკვრა, ყველა ამ სადავის დაჭერა არის გამოსავალი. ამიტომ უნდა დიდი მხნეობა. ჩვენ, რა ვიცი, ვართ ამ ქვეყნის 24 საათიანი ჯარისკაცები, 365 დღე წელიწადში და ამდენად გამოგვიყენებს. არ გეზარებოდი რამდენი. ბატონ ირაკლისაც ვამხნევებთ. რა თქმა უნდა. მადლობა ბატონო, მადლობა. ვენ მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.